არავინ არ იმყოფება საჯარიმოში, მაგრამ მაინც გაკეთდა ჩაწოდება. ნაჭყებია ძალიან შორიდან დაარტყა, თუმცა აცილა და გორობეიც აკონტროლებდა რა თქმა უნდა ბურთის ტრაექტორიას, თუ მქონია აქვს ზედ ნაჭყებიას. განმეორებით ხედავთ აი ამ მომენტსაც კადრში. დაბალი ბურთი გაგზავნა ნაჭყებიამ, თუმცა სრული კონტროლი ჰქონდა ამ ბურთზე უკრაინელ მეკარის. განმეორებით ერთი. ბობულაძე. კარდავა. კიდევ ერთი შორეული დარტყმა და გაიხსნა ანგარიში. უკრაინელი მეკარის ძალიან დიდი შეცდომა და ბაქარ კარდავამ საკმაოდ შორი დისტანციიდან ლამაზი გოლი შემოგთავაზა, სწრაფი გატანილი გოლი ვიხილეთ ჩვენს შეხვედრაში. მეორე მცდელობა იყო იბერიელების ასე შორი მანძილიდან დარტყმისა და თუ ნაჭყებიას მცდელობა ასდა კარს, ბაქარ კარდავამ ძალიან ჭკვიანურად ისე დაარტყა, რომ ზედ წვირწინ დაუვარდა ბურთი ვორობეის და ამან რა თქმა უნდა მეკარეს გაურთულა საქმე, თუმცა ეს გამამართლებელი მიზეზი ნამდვილად არ არის. ეს ბურთი იყო რა თქმა უნდა ასახებთა კატეგორიიდან. მაგრამ ეს წამითაც კი არ აკნინებს კარდავას აი ამ შორეულ გასროლას. ნახეთ როგორ აიჭრა ბურთი და ზუსტად გათვალა ბურთის ტრაექტორია, ძალა გამოცდილმა ნახევარმცველმა და შედეგად იბერია დაწინაურდა ანგარიში. პროგრამა მინიმუმი ნერგაძის გუნდმა შეასრულა. თავადაიძე ცენტრალური მცველი კიდევ ერთხელ შორიდან დაარტყა ვორობეი. ხო ძალიან არამაჯერებლად იწყებს შეხვედრას უკრაინელი მეკარე. უხებენ ალექსანდრ ვორობეის. ამჯერად სელიმოვიჩმა დაახლოებით 30-35 მეტრიდან მოსინჯა და კარის ჩარჩოშიც კი გაუშვა ბურთი, თუმცა ვორობეიმ სულ გადაშეცდომას დაუშვა აუგუსტო პორფირიომ. ზაგანია ბედოშვილი. ლავ ზაგანია პასი შეიძლება არა დაარტყა კარის მიმართულებით ვორობეი ამჯერად კარგად გადაეწყო. თული მოსაგერიებელი ბურთი იყო ეს ნამდვილად, იმიტომ რომ ამ ეპიზოდში აი ეს მომენტი. ზაგანია საჯარიმოს გარიდან დაარტყა. და ვორობეის უხდა თამაში ჩა. გამდე არ ქონია. დარტყმა კარის მიმართულებით მეგრელიშვილი მშვენიერია. აი ასე უნდა ბურთის მოგერიება. კლაუდინეის ჩაწოდება, ვანდერსონი ჩაბრუნება საჯარიმო მოედანში, მუჯირი დარტყმა და გათანაბრდა ანგარიში. მაინც მოახერხა დავით მუჯირმა. იმსახურებდა ეს ფეხბურთელი ამ ტაიმშივე გოლს და აგერ როგორც კლაუდინეის ჩაწოდება გარეტერფით, შემდგომ ვანდერსონმაც ჩააბრუნა ბურთი და დავით მუჯირმა ჯერ ესე მშვიდად მიაღებინეს და შემდგომ ბრუნში დაარტყმინა სელიმოვიჩმა. შვენიერი გოლი. მეგრელიშვილის დადანაშაულება აქ უბრალოდ უადგილო იქნება. ერთით-ერთი. ყველაფერი იწყება თავიდან ჩვენს შეხვედრაში. არა, ჩაწოდება საჯარიმო მოედანში. სელიმოვიჩ გამოაქვს ბურთი ცუდად დარტყმა კარის მიმართულებით. ცდილობდა გატანას ამ ეპიზოდში. იბერიას დაცვა ძალიან არადამაჯერებლად გამოიყურება პრინციპში მთელი მატჩის განმავლობაში. და ფაქტია რომ ეს ორი ფორვარდი ტანმაღალი სტილის ფორვარდებზე მაქვს საუბარი. ხუდუშაური. ერთ-ერთი მათგანია სწორედ პაატა ხუდუშაური. ილი ჩაწოდება. დარტყმა ვიხილეთ. ზაგანია შესრულებს, თუმცა ძალიან არასუსტი. რაც იბერიას რიგებში მოედანს ასამაგი საერთოდაც დადიანი ემზადება მოედანზე შემოსასვლელად, ასევე ხაჩიძე და გოშთელიანი. აი განმეორებით ეშეტება ლუკას კაფე. ახლა საგოლე გადაცემის ავტორი. არანაირი დარღვევა, ყველაფერი ლეგალურია და ეს გოლი ჩაითვლება. ბრაზილიელმა მაინც ამოანათა და საგოლე გადაცემა ჩაიწერა აქტივში. განმეორებით კიდევ ერთხელ ეს გოლი. ამჯერად ჩავარდა გაგრას დაცვის ხაზი. თუმცა არ უნდა მოდუნდეს იბერია, მოდუნებამ შედეგად გამოიღო ის, რომ პირველივე ტაიმში გაგრამ მოახერხა წონასწორობის აღდგენა და ეს გაკვეთილი უნდა იყოს ესით.
კარგი შანსი ძაგანია შეიძლება დარტყმა კარის მიმართულებით ვორობეირა ბურთს იგერიებს. დადიანისთვის დაეგდო ბურთი ხაჩიძე მოიპარა ეს ბურთი ხაჩიძეს რომ მოძრაობები დარტყმა კარის მიმართულებით და ვორობეირა ბურთს იგერიებს. თამამად შეგვიძლია ვთქვათ რომ ის შეცდომა რომელიც უკრაინებმა დაუშვა პირველ ტაიმში სრულად გამოისხიდა. მაგრამ აქ მანამდე ხაჩიძემ რაჭკვიანურად წაიკითხა ჯერ ეს მომენტი შემდგომ როგორ შექმნა თავადვე დასარტყმელი პოზიცია დაარტყა კიდეც და უკრაინელმა როგორ დატოვა ხელი და გადაარჩინა გუნდი. ყველას დაავიწყდებოდა ის შეცდომა ყველას რა მაინ გოლი მოყვა მაგრამ მაინც რაც პირველ ნახევარში დაუშვა ვორობეი. წინვალე მოგერიებ თუმცა ეს საქმე ბოლომდეა მისაყვანი. არსიჩის ლუკასაზოიდის ჩაწოდება აურკვევლობა და რა ხდება დარტყმა კარის მიმართულებით სრული ქაოსი აქ იბერია საჯარო მოედანში ახვლედიანი დიანი შორიდან დარტყა ამორებით ეს ეპიზოდი ნუ ერთ-ერთი და ჯენერი ხორავამ დაასრულა ჩვენი დღევანდელი შეხვედრა იბერიამ ძიმე ბრძოლაში ქარდავასა და გოშტელიანის გოლებით მოიგო დღევანდელი შეხვედრა და